გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით MLG Joe და დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ს და რაღაც მინდა გაჩვენოთ. მე Minecraft-ი დავიწყე. ვითამაშე კრეატივში და ავაშენე ესეთი სახლი Super Flat-ზე, ზებრტყელ world-ზე და გაჩვენებთ 4 საწოლი. აქეთ მაქვს ბუხარი, ესე იმიტომ გავაკეთე, რომ მერე იქ ხედავთ ხის მაგივრად ქვა მიდეს, იმიტომ რომ მერე ხე იწვებოდა და ამიტომ აქ არის enchanting room-ი, ანუ აქ ვაჯადოებ ხოლმე რაღაცეებს. აქ არის წყალი, ეს ის სახარშები, ელექსირების, ღუმელი, ხუთი crafting table-ი, აქ საჭმელი, საჭმელების კიური. აქ არის ის რა ქვია მას? არმორი და რაღაცეები. აქ არის მადნის. აქ არაფერი არ მიდის. აქაც არაფერი არ მიდის და აქ ვნახოთ. აქ ისინი რა ქვია, ესეთი ელექსირების და რაღაცეების. ეს მუსიკალური ბლოკი, ეს crafting table ჩვეულებრივი. აი ესეთი სადგომი იმის რა ქვია? მაინც ეს აღარ ეს არ მინდა. სადგომი აბჯრის ხუთი ცალი, ეს არის ტყავის, რკინის, ოქროსი, ცეცხლოვანი, რომლის კრაფტიც შეუძლებელია, ეს მაქვს დაიმონდის. ეხა გადავალთ ჩვენს ეგრეთ წოდებულ ფერმაზე. ფერმა კი არა, იმას რა ქვია. შევიდეთ ესე. ესე. აქ მაქვს ერთი crafting table-ი და ისინი რა ქვია, მარცვლები რო დავთესო. თესლი რომ დავთესო მერე და ამოვა კარტოფილი და სტაფილო მაქვს რო დავთესო და ამ შემდეგ. ეხლა გაჩვენებთ თვითონ ნათესებს. აი ეს არის ჩემი ნათესები აქ მაქვს დათესილი გოგრა და ის რა ქვია საზამთრო, აქ ლილიას ფოთლები წყალში რო არ ჩაიყაროს ესენი, აქ ესე ხიდი მაქვს, აქ კარტოფილი, აქ კიდე სტაფილო, აი ესე. ეხლა წავალთ გაჩვენებთ ფერმას, როხების და იმეების. ავფრინდები, იმიტომ რომ კარი რო გავაღო გამოვლენ. აქ მყავს როხები, აქ მყავს ისინი ღორები. აქ მაქვს ხეების მაქვს და აქ ხეები მაქვს აქ დარგული. აქ თორჩები, იმიტომ რომ მერე არაფერი არ ჩანს ხოლმე როცა ღამდება. ეს მილაგი უფრო ლამაზია, შეიძლება თქვით არ, მაგრამ მე მომწონს. აქ მილაგია აი ხის ნერგები. ეხლა განვახვევთ კიდე ჩემ ბაღს. აქაც ასევე ლილიას ფოთლები. წყალზე გადასასვლელად ეს ყვავილები მაქვს დარგული. აქ ჩესთი, ანუ სკიური, აქ მიდეს ეს ლილიას ფოთლები. და ეხლა მე მგონი მეტი არაფერი აღარ დარჩა საჩვენებელი. არა, ყველაფერი გაჩვენეთ. აი ზემოდან ნახეთ რა კარგად ჩანს აი ეს ფერმა. იქ ეს უბრალოდ ჰოლი შესასვლელი. აი დიდებას გიხდით, იმიტომ რომ ცოტა ლაგავს და პატარა ვიდეო გამოვიდა 5 წუთიანი დაახლოებით. აქ ხო ეს გითხარით. და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ ჩემი არხი. რეკლამებზე დააჭირეთ, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, მაგრამ ეს თქვენი ნებაა, თუ გინდათ დააჭირეთ, თუ გინდათ არა, მაგრამ ჩემი დიდი თხოვნა იქნება. ვიდეოლოგიც გამოვა ძალიან მალე. ეს რაღაც სამ ვიდეოც აი ტვირთება და მერე გამოვა უკვე ვიდეოლოგი. და ჩემ სეტაპს განახებთ და ასე შემდეგ. სეტაპი და ანუ ჩემს კომპიუტერს განახებთ საერთოდ. და. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ ჩემი არხი. სხვასაც უთხარით ამ არხის შესახებ, რეკლამებზე დააჭირეთ და ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.